გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ G2G, CS:GO-ნეძე, ახალი პრომოკოდი გვაქვს, რომელიც არის 30%-იანი, ექსკლუზიურად ახალი წლის თვის მიძღვნილი. გამოიყენეთ ეს პრომოკოდი და ამ პრომოკოდზე გავაკეთებ ახალ გათამაშებას, რომელიც ახალ წელს გათამაშდება. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე ივენთში ვარ ჩართული და ამ ივენთში რაღაც ლამაზი და საინტერესო სკინები მაქვს და საჩუქრები მაქვს მისაგები. ასევე ლეველები უნდა გადავიდე და გავხსნი ეხლა 100 case. წავიდა. იმედი მაქვს, რომ საინტერესო რამე იქნება. იმედი მაქვს, იმედი მაქვს. აბა წავა. დიდი ხანია ვიდეო არ გამიდია, ბევრი რაღაც მოხდა. თბილისის თასი იწყება მაფიაში. დღეს არის პირველი ტურნირი. Oh my god, ამას შეხედეთ, ბიჭო. ეს ხო პატარა ბარაბულკა. მოკლედ, ვაგრძელებთ ამ кейსის გახსნა. თბილისის თასი იწყება. პირველი ეტაპი არის 10 დეკემბერს, შემდეგ იქნება კვირას, მე მგონი 14 დეკემბერს. ჩაერთეთ, მიიღეთ მონაწილეობა, ეს თქვენ რა თქმა უნდა YouTube-ზე, არხზე და წარმატებებს გისურვებთ. სულ მინდოდა გამომწერების ტურნირი მაფიაში. ასე რომ მაფია G შეიხედეთ, დარეგისტრირდით, გააქტიურეთ აკაუნთი. ოპა, შესანიშნავი. მე მომწონს ეს ლამაზი სკინები. პირველი ეტაპი არის შესარჩევები. შესარჩევებში MVP სტატუსით გადადის ნახევარფინალში მონაწილეები გადადიან და შემდეგ უკვე არის ნახევარფინალები უკვე ქულების პრინციპით და ქულების პრინციპით 12 საუკეთესო აირჩევა და გადავა ფინალში. თუ იაკუძამ გაიმარჯვა 3000 ლარი საპრიზო არის და გაიყოფა ორზე, თუ პატიოსნები გაიყოფა შესაბამისად შვიდზე და თუ მაფიამ გაიყოფა სამზე. ასევე 2000 ლარის იქნება ვაუჩერები გათამაშდება და წამყვანის რჩეულები მიიღებენ. <coughs> წამყვანი კი მე ვიქნები, რა თქმა უნდა. იმედი მაქვს, რომ ეპიკობა ივენთი იქნება და ეს იქნება დასაწყისი იმისა, რომ გამომწერების, ოპა, გამომწერების სეზონი გავაკეთოთ საერთოდ. ასე რომ ღებით იყავით, თქვენი მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ვიდეოს ქონდეს ძალიან ბევრი ნახვა. რაც შეეხება ქაუნთერს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ტარდება უკვე ერთი ფიქენი ჩამივარდა, მეორეც ჩავაგდე, იმიტომ რომ დავიკიდე უკვე და ახლა უკვე ნახევარფინალები არის, კი არა და მერვედფინალები არის. ასე ხდება, ასე ხდება. მოდი მე ეხა ბეთლში წავალ და შევქმნი ძალიან გიჟობა ბეთლს, ყველაზე ძვირიანი ქეისით. აი 6 ცალი, კარგი, იყოს 6 ცალი. წავიდა, წავიდა. 6. აი! წავაგი, ბიჭო და ეგრევე დამთავრდა. ოთხ ბოტთან. წავედით. ეგრევე არ დამთავრდა. ო, ეს მოვიგეთ, მაგრამ ეგრევე დამთავრდა, იმიტომ რომ რაღაცა ბაგი არის, როგორც ვიცი, წავიდა. აბა, აბა. ოუ, ეგ ო! აი, აი, 5000 დოლარი აი დაწყობები დავაგდე. არ გადაო. ესეთი გამართლებებია ჩემ თავს ამ ბოლო დროს რომ ძალიან კარგია. ოპა, შეიცვალა ეს, წითელი გავხადე, წითელი დასატრიალებლები. კარგებია, კარგებია, კარგებია. უი, ცუდი ყოფილა. ცუდი ყოფილა. და ჩვენ რა თქმა უნდა პროფიტში ვართ. აბა. ოკეი. ოკეი, აბა მიდი. ორი ცალი. ორი ცალი. Fire Serpent-ი და Vice-ები. Not bad. სწრაფი. ასე, ასე. ბიჭო, ანუ ის თათმანი ვარდება. 3000 პროფიტი იყო, ისევ დავაგდე, ეს ძალიან ცუდი იყო. ძალიან ბევრი მაქვს. Oh my god. Oh my god. მხოლოდ ვაისების ტრეიდი დაფინალურდა. ასეთი რამ არ გექნებათ ნანახი არასდროს. 700 დოლარიანი. წავიდა. 1 2 3 4 5 6 7 ეგ ერთი დავამატე. 3 4 1 2 3 4 5 ძალიან ცუდი. 1 2 3 4 კარგია. 1 2 3 4 1 2 3 1 2 3 4 5 6 1 2 3 კარგი, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. მაქვს უკვე 10 Vice Gloves-ი ტრეიდაპში. ეს ხო სრული სიგიჟე არის. აქ შეიძლება დააგდოს ძალიან ტოპი, ან ძალიან ბანძობა. 6700 დოლარიანი არის და წავიდა 3 2 1. ჩაიყარა, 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 ჩაიყარა. არა, ღმერთო, რა ბანძობა რამე დამიგდო. აჰა, პანდორები 19%. აუ! შესანიშნავია. ვაისების ტრეიდაპი ვნახეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, შემდეგ ვიდეოში შევხვდებით უეჭველი გათამაშების ვიდეო გვექნება. აბა ჰე!.